მოგესალმებით ყველას. როგორც თავქريباთ არის გაგებული ყველაფერ და კიერ ხდებიან რაზე ალაპარაკი. ეკლესიას კი არ უტევს შენი მეკლესია და ქრისტე კარგია და ძმენაც კარგია, მაგრამ პროცესეკულარულია სახელმწიფო. სეკულარული სახელმწიფოში კანონები იდება და კანონის მორჩილું და იყოს ყველა. თუ კანონს ეწინააღმდეგები ეს არქრისტიანული და არაფერი. ლაპარაკი ამაზეა და არ არის როგორ აღიქროს ნახე ეკლესიას უტევენ იმას ასოთენ سوفليو იმის რეკომენდაციაზე რომ თავს შეყდეს ადგილებში აიკრძალოს ეს ადამიანების შეკრება ასეთი არის ის კაზარი ესეთქო მან და არ არ წმენა აიკრძალოს ქრისტე აიკრძალოს ესეთ რამე ვინა თქვა საიდან როგორ ახეთ როგორ არის ამ საუბარში რაც ამ ჟავანაძეს განაცხადა ზოგი მოიხებელია ნახევარი სიმართლეა ნახევარი არის თავის სასარგებლოდ გადმოცემს არსებული მდგომარეობას და გვიმწკიცებს რომ მაგარი მორწმუნე და ლუკაშენკოც დამიცახა მაგალითად ლუკაშენკო არის კომუნიストი და იქნება კომუნიستي დღეს ესე აწochond <muchos> და ესეა ასევე საქართველოს მართლმადიდებლური ორგანიზაცია სულ ყველა კომუნისტები თარი და კომპლექტებული ამიტომ ლაპარაკი იმაზე კი არა რომ ეკლესია ეკლესიას ვერან ვერ შეუტევს ეკლესესულიერი კატეგორია არის და ვერან ვერაფერს ვერ დააკლიფს ამას. ქრისტიენ დააფუძნა ეგ. ლაბარაკი არის იმ ორგანიზაციასაც იყريبება ხალხი 50 კაცი და მარკეტში თუ მართლა წესებია დაცული და იქ მარკეტში გარცხ ხატებს ყოცნია სწორედ თქვენ ლაშაბუღაძემ არ ჯურებს არაფერს და თუ კანონია შეასრულოთ. თუ არა და სანახევრო რათმინდა ეხლა მაღაზია დამიხურეთ და ტაზარში დავდივართ. ესე იგი მეტრო დამიხურეთ და ტაზარში დავდივართ. გავარクイოთ ეხლა ან ერთი ეს წორი ან მეორე. და laparaki ari rasatswebunda liberalistebia tu vigatsa sekularuli khueqanashi kanonebi is diktatura munda igos gaizma kanoni qvelasvis savaldebuloa eqla shentvis savaldebulo ar ari mgdelistvis imistvis ari isa anarkhia megobrebbo an shen kanoni igos arts magaze vart tsinaavdegi klirikaluri igos ხო მართლა დემობლობას დაუჯეროს ყველამ მაშინ და ლუკაშენკოსავით აკრძალვა მოიხსნა ესეც ვერ გააკეთა ამიტომ საქართველოში ორი თალკომბალა არის ეს არის სეკულარული თალკომბალა და კლერიკალური თალკომბალა ამას ეს მჟავანadze კი არ იცხის ამას მართლა თავისი რაღაცა ამბიცით აკრიტიკებს მიუღებელი იმთავრობას რომელიც არის და ჯერ კიდე არ არის ჩაწერილი მაგრამ რაღაცები შეტენილი არის ამ რაღაცა პარტიას და ამ ტელევიზიაზე აი ნახეთ როგორი მომწამლავია საუბარი ნახევარი სიმართლეა თუ და ეკლესიას ვერ ვინगेუნებად. ჯერ ერთი, მე ეს ეკლესია საქართველოს მართლმადიდებლურ დაძრებია. ეგ ეკლესიაა. ხროვის ადგილი არის და ხროვა თუ გრიპიარია, კარცელების კერა. ეს ათქვეს მათ და შენ თუ არ გინდა ეხლა 000 არ არის პრობლემა, მაგრამ კანონი გამოიცა და ყველაცვის სავალდებულო რატო არის? მე ესე იგი დაჩაგრული ვარ, რომ დამცვის სახში დამიხურე ვთქვათ ბაზრობა ელიავასი და დამცვის სახში და ეს ქარხანა მუშაობს ამ ადგილების ხალხს ისე გიპნოს უკეთებს რომ მოდი ჩვენთან. მაშინ იგივე გააკეთოს 엘იავას ვაჟრობის დირექტორმა და მოდი ხალხო არაფერი პრობლემა და საერთოდ ეს რა არის ანახევრო წესების დაცვა? არანაირად სწორი არ არის. ნუ ამ இმაში ხო იცით რომ ამბრძოლაში ვერ გამიმარჯვრას სეკულარულ მმთავრობამ და განაჩთა რომ საქართველოსი ორ ხელისუფლებიანობა. ამიტომ ანარქია ყოველთვის იქნება მან და არაფერ არასოდეს არაფერი არ გამოსწორდება. ვვდელი გაახურებს, ეს არ უჯერებს, ეს გაახურებს, ვვდელი არ უჯერებს. როდენდე იქნება ეს აი აი იმითომ არი მანდ არც ბიზნესია არც არაფერი არ არის და რა ამორცმუნე გამიღდა ახლა მჟავანაძე نيكოლოზა ტყემალძეძის და ან ლუკაშენკო რა ამორცმუნია არ ვიცნობდე მაინც თავიდან ბოლომდე პოლიტიკოსი კაცია და პოლიტიკოსი რელიგიის სამსახურში ყავს და ყველაფერი ლუკაშენკო რა შესაძარია კიდე აბსოლუტურად მიუღებელია ლუკაშენკო სოფიოს მთელ საზოგადოებისათვის ეგ არც ადარი წერება თორე რო ყophileყო ჩაწერილი მაგე მიჩიასული და მე რეკომენდაციებს მაღი ხო იზოლირებულია არსა და რიწვენ ლუკაშენკო გამოცხადებულია ნომერ პირველი მტრად ჩნობილი ამბავია და ცალკე არის რაღაცა გობეყორეს აშენებს რა როგორც ჩრდილო კორეისისა ამან ის კი არათქვა და ყველა თავისუფალი საქართველო ესეთი არ არის პრობლემა ესე განახორციელებდა ეგაც მაგრამ საქართველოს და ექვემდებარება იმ რეკომენდაციებს, რომელი რეკომენდაციაც დასავლეთიდან მოდის და ამას დიდი პრეტენზია აქვს, რომ ევროპის წევრი არის და რაღაცა გაწევიანებულია. და როგეუნება ისა, გაშეასრულლე მაშინ. აჰა, გეღარ გაიგებ ეს მუღდლები. სამმდლება იხარშები და მარტო სეკულარული შევიდა. ეს თვითონ მოსახლეობას წეწვა გლეჯო ისიმაში ამყოფებს და უპირისპირებს მოსახლეობას ერთმანეთს, უპირისპირებს. სეკულარები უპირისპირდებიან კлериკალებს და ოჯახში კონფლიქტი არის. ეს ვერ გაიგო ამ ჯავანაც ერთ რა არის აქ რაღაცა დაждდები ანა ლოქლოქოქემი ლოქრობენ რაສ વાშენებთ კაცო თუ მართმადებლურია ქვეყანა ტოტალურად ანუ გძლებ ჩავაბაროთ თეკა და მაგის კანონებით უცხოროთ როგორც ეს itztყო და ლუკაშენკომ მგდელივით შიოლაშული itztყო და არაფერი არიხურება კი ბატონო ქევასულებთ და ეხლა ეს დაკეტეს მანქანით გადაადგილება არ შეიძლება ცოლიკმართან არ უნდა იჭრეს და ეკლესიაში ერთად ხორხოცობენ აი ეს ვერ შევარიგეთ. აი ამაშია საქმე და არა იმას, არიხა კუბებს, რა მანდამენს გინდა ქვეყანა დაიქცეს და რატომ დაიღოცოს? რა სისულელია ესა? მაგრამ ცხერბლი ხომ არის კაცო, ავათაც ხომ არის ხალხო ადამიანები. და მინიმუმზე იქნება თავდაპირველად ვერ გაერყნენ ამაში და ეგონათ ეს წრაფი გამამდები არის. ეგონათ რომ ეს სიკტელიონობა სიწოვს. თავიდან ეგ პანიკა ხო. და ამუშავდები საკითხები, ამუშავ და აღმოაჩენეს თათესე არა და ნელ-ნელა იწება დაacquireება. ვირუსი კი აღარ იწხვება საქართველოს თუნდაც 6 კაცი რა ციტოცხლი არა ამ ვირუსმა. ასევე არის ინფიცირებული სიცხეანები, ხველები, თან საქართველოში ბევრმა მოიხადა იგი ან მარტში, თებერვალში, ისე რომ არავინ არ იცოდა. რა არის კაცო ყველა ფრის ისე განზოგადებული რაღაცა გულა ეკლესია და ეკლესიას მწრები ყავს და თელი სოფლიო მწერა რა ეკლესია ეს არის? ეს რა ეკლესია არის? აბა მარქმენდებო რა ეკლესია? და მჟავანა ძე ძა ვიცი ეკლესიას ერთ ძიანო. ეგ ხო ეკლესია არ არის? ეკლესია ეგ არის, ეგ არის ორგანიზაცია. ეკლესიას კიდე ვერან-ვერაფეს ვერ დააკლებს. ეგ არის გამორიც ხული. რწმენას ვერან-ვერაფლიც ვერ შეცვლის. რწმენა შეგიცვლა, მორწმუნე არ ახარ. ეკლესია როგორი და ამარცხო, ეკლესიის თავი ქრისტეა, ეკლესია ცოცხალ ადამიანთა ურთიერთობა პლანეტაზე გაბნეული. როგორი შეიძლება ამას შეუწიო? ამას ყავს თავისი მტერი, 사ტანა, მაგრამ ვინც ეკლესიის წევრია და დაბადებული, ის უკვე 사탄ასთან აღარ არის. მის ეყავა ძөлთავარი არის ღმერთი. ეს ხო 2000-ლიანავია? ასე დონეზე ხوارგადის ეს კომუნისტური აი კომუნისტების ნაანდერძევი რელიგია არის რომელიც პირდაპირ მხარში უდგას როგორც კოლექტივო ხარიმხარцо თავრობას და ლუკაშენკოს დიქტატურაა აქ აიქმო ლუკაშიკოს რეზიდენტია ამ სიტყვის დიდი მნიშვნელობით უდელი მაგას ვერ აღუძგება ასევე რუსეთში რასაც პუტინი იტყვის იმას აკეთებს კირილელე პუტინმა თქვა ეკლესია დაახუროთ ხალხი არ მივიდეს შეასრულო ლუკაშენკომ თქვა არ დაახუროთ არ დაახუროთ ლუკაშენკო ამით მორწმუნე კი არ არის. ერთიც მეორეც ლუკაშენკოც პუტინი სააკაშვილი ესენი კომუნისტები არიან, მართლა გაზარდეს, ათეისტები არიან. იცით, ათეიზმის განათლებას თუ ღმერთი არ შეგხვდა, არ არსებო. ის ათეისის ფსიხარი. ამათ ახლა არsad არ ამჟღავნებს სააკაშვილო რომ მორწმუნე იყოს, ქრისტიანი. არsad არ ჩანს მის აუბარში. არsad არ ჩანს ლუკაშენკოში, არsad პუტინში. რა არის? რაიყა ეს პოლიტიკური განცხადებები გააკეთა ამიტომ არის მაგარი ტიპი? უბრალოდ ლუკაშენკოს იქ დიქტატურა აქვს თავისი. და რაც თქვა ისიასორულა. იგი არ არის არეკომდებარება დასავლეთის მითითებებს, იმიტომ რომ დასავლეთში გაწევრიანებული ეს ის არ არის როგორც საქართველო. აი ესენი რატო არა თქვა ამ კაცმა. აი რა საჭიროა ეს ემოცით ლაპარაკი? ამიტომ ნახეთ, რა საშში შეა კაც ესე რო ლაპარაკობს, რამდენს მოატყუებს, იცი? თითქოს ახარწენა, აი ჩვენი ეკლესიამ გადაგვარჩინა, აძრებმა. უბრალოდ ვირუსი არ არის ესეთი საშში როგორც თავიდან მოგვაწოდეს. მაგიტომ მომთქვი რა გამოჩნდება საქართველოსში მეთქი ამ მღდლებს დავასამართებ ან დასავლეთს وامხილებთ მეთქი თუ დაეწყობა და კუბუები მან მართნაიდებრობი წე ყოვზების და თანახმათ მღდლები დამარცხდებოდნენ თუ არადა ფარდა ეხთებოდა დასავლეთის ფარს რომ ყოვლის მომცველია ესე ჟილიტავსესა და ეს უკვე უკვე პოლიტიკაში გადავდივართ ნახეთ რა არის ჩაფიქრებული რაშვაშია გръცენა და რა ეხლა თუ არ დაეწყო კუბები, მადეც მართლმენდებების ლოცვის შედეგი არის, თქვენ მასე ფიქრობთ? მართლმენდების ლოცვა სახელმწიფოს საქართველოშინაყოფი, დაქცეულია საქართველოს ყველანაირად. პოლიტიკურად, დემოგრაფიულად, ოკუპირებულია და საერთოდ მტრبية ჩვენს ტერიტორიაზე. ხო, ჩვენი მტრები ხო ამჟამითელი? და რა ზიала რა ლოცვებზია, ლაპარაკი და რა გვემაიმუნება არ არის სამართმდადებობა ქრისტიანობა პოლიტიკური ორგანიზაციაა რელიგიური შეფერილობით და პოლიტიკური ორგანიზაცია მეორე კონკურენც დაუპირისპირდა რომელიც არის პარლამენტი და ამიტომ არის საქართველოსი წეწვაგლეჯვა ვერგა იგებ რა კანონები ამად რა ხორცieldება როგორ ხორცieldება არც ფაბრიკებია, არც ხარხნებია, არც არავის არც უთს მათ ინვესტიციები ჩადოს და გმენავს მოსახლეობა საქართველოს თლიანად არის სატანისმიერ ოკუპირებული. მე რე დიფერენცირებულია, დაუპირისპირებულები არის სამგდობლობა, სეკულარულს. ვეღარ გავიგებ. რამდენი უფალი ყავს კაცო? ეგეთ мамаოები, აქეთ ისინი და ამაჩორის არის გაუთავებელი დავაკავათ და შესაბამისად ბუნებრივია ის ხალხი რომლებსაც სეკულარული დემოკრატიის მომხრეები არიან, დაუპირისპირდებიან მართმენდებლების ურჩობას. და ეს დაპირისპირება იყო ლაშა ღარძის განცხადება ექიმების განცხადება არ გაჭრა არ გაჭრა არანაირად იმიტომ რომ კანონი მათ არ მუშაობს შეგნებულად კი არაკეთებდნენ მართლაც გარყეული გაგებით თავშეყრის ადგილი არის ინფექციის გადადების საშიშალება და თუ მეტრო დახურეს თუ საზოგადოებრივი ტრანსპორტი დაიხურა თუ მაღალიბით გადაადგილები აიგზელა ედაძორი რა გახდა ამისთანა და გასხვებაც ვენახა. სწორი თქვა ბუღაძე. მარტეტში ხატებს არ ყო진다, ყოვეს ფიქცი არ ვთხრიან და თუ გადაამდებია ეს მაღალდონიც, რომელიც პირველ ეტაპზე ესე შემოაგდეს, ბუნებრივია გაგაფთილა კაცმა და სწორია. და მე რე გაირკვევა ყველაფერი, ხო? ამიტომ ნახეთ, მე კრიტერიუმად ეს საქართველოს rato დავსახე, გახსოთ რომ საუბრობთი. ვიცოდი რომ ესენი ურჩები იქნებოდნენ და მართლამდებობა მაგაზე არ წავიდოთა ეს ორგანიზაცია. და აქეთ გავიგებთ ჩვენ რა მოხდება? ანngModel-ის სიქას გავაძროთ და ხალხი გადაუტკება, ან კიდე დასავლეთიდან აი გაზვიადებულ, აი რაღაცა მამაძაღლო რაღაცას ფარდა ეხება. მოხდა მეორე, დასავლეთიდან ამას ფარდა ეხება. აი ესეთი ჩაკეტოა, ეს იყო დიდი შეცდომა რა. ვინ გააკეთა ეს? მოიგო ვიღაცებმა და ეკონომიკა მთელი ქვეყნებში ჩაიქცა. ეს ხო გათვლილი ის იყო და ეხლა ნელ-ნელა, ნელ-ნელა იმაშვებიახო. და შორეული გეგმებითაც კიდე ადამიანების მართვის ახალ სისტემაზე რო გადადიან ეგრევე რაღაცები ჩაგიყენონვითარშიოლაშულს რო პირებდნენ გერმანელებს და იქიდან აღარ გინდა ჩاموشლა ჭიფსს აგიდგამ და კომპიუტერზე შევიტანენ. ეხლა ეღა გაგვაყლია ჩვენ ორგანიზმში შემოიტანონ რაღაცა და იქ რაღაც აკრი ფონდა რა იმკურნალონი ქიდან გერმანიიდან ახა. სათქმა უნდა story იყო შიოლაშულის ეს ათეისტური და არ მიგა რაღაცის ჩადგმა და მანები თავი. და აი ამას კარგი ლიმიტ გაუკეთებიან ადამიანს და ამაში შეიძლება სხვა კოდიც კიდე. როდის გაგაგორო იმაძია დამოკიდებული. გმართონ და ეს არ არის განხორციელული, მაგრამ გეგმაში არის. გეგმაში რო არის უნდა მომზადო მოსახლებება, როგორ შევაშინოთ. რო შევაშინებ ადამიანს, ყველაფერდ ყველაფერზე წავა. შიშარა ხო ყველაფერზე მიდის. და რა გეთყვენ, შენთვის არის კარგი, აი, აქედან შორი დისტანციიდან გიმკურნალებ, ჩაგिदgam რაღაცას და დავხედავ კომპიუტერით რაღაც იმეებს, ქიმიური იმეებს შევტან შეცვლა. და თავი მიზანი სხვა რაღაცა არის. და მე მე ამას მეორე ისეთაც აქვე. ხო შეიძლება მიცარგევოსება ის გააგორო. რა იცე ტელეფონის ყურმილი საერთოდ არაფეთგეს დუდაევი თოფი კი არ უსურიათ ტალღები თალი რიგი რაღაც ჩაირთო ისა თეჩერეს ისეთი ტალღი ძალიან ძლიერი ისარი უკვე ტექნიკამ ხრი შორი manziliდან და ყურისში აუფეთქეს ეს ჩეჩენეთის პრეზიდენტი დუდაევი რომელიც კანალს უპირისპირდება ამსახურთია ძალიან ისეთი სამარცხინო ქართლებისთვის სამარცხინო ფორმით დასაჯეს ქართლმა მოკლა ჩააწყეს და დანარჩენები გადაყარეს ეს საიდუმლებას როდის აღიხება ამას ფარდა ამას წლები დაჭirdება გამსახურთია მოკლეს მოაკვლევნეს ისchemaიც კაცურად მოკლეს ააფეთქეს ესერუგაიכתებია რუსებს უფრო კარგი იქნებოდა. გამსაყურდები ეს ქართველი ხალის ხელით მოკლეს. დაატაკეს ერთმენც ქართველები, ჩააწყეს და ბრძანება გაიცსა, ედიკამაც გასცა, შემსრულებელიცაცა. რა უნდა საქართველოსში? გამყიდველებს რა დაალებს ამ საქართველოსში? საქართველოს ისტორია თუ გამყიდველების ისტორია? ეხლა გამყიდველების არ ისტორიაა საქართველოსო? ყველა ერთმენც გალატობს მართი. კიდე გადაჭდებიან, اكيد კადმონარი ერთ პარტიასთან ხარ, მე მეურესთან, ჯერ მიშიスティ ხარ, მე ზუადისტი ხარ, ზუადისტი ხარ, ედიკიჩი ხარ, ედიკიჩი ხარ, ეხლა ბიზნესტი ხარ. არ არის გამყიდველობა ესა? მიშისტები არ გახდნენ ბიზნესტები? სად არის საქართველოს ერთგულება? ერთგულება როარ არის, იმიტომა ვართ მაგ დღეში და რო გამოხტება ვიღაცა და ამ ეკლესიაზე მელაპარაკება, პატრიარქის თამადობით ჩვენ ეკლესია გვაქვს? ეს არის ხროვის ბუდე. ამიტომ ამ ხროვის ბუდეს მიყავს საქართველოს გადასაჭერად და ناقופებიც სახეზია, რაშვაშია ეკლესია? ეკლესიას ვინდაემუქრება, არ გამაგიშოთ რა. რა, საშუალები ჩელევა ეკლესიის დამკრა, ამიხსენთ და ეს რა პოლიტიკური ორგანიზაცია? ეს ხო დაბადებული ადამიანს ვინმე დაემუქრება? ცხეულსემუქრებიან. ცხეული რაა? და იმიტომ იყო ესენი არეშინოთად არაფレス. ახალ ადამიანს ახალი ცხეული უნდა. როცა ძველი ხარ, ძველის ცხეულის შენი თებული რო ხარ, გაშინებენ რომ მოკლავ და ესი ჩემი ცხეული მე ვარ. რომელი ეკლესიაც ელაპარაკობს ეს მშამანაცის ნაირი ხალხი და ეს ხალხი გამაგებინე. ეს ხონ პირდაპირ გაგებიტ არის პროკომუნისტური, პრო რუსული, განწყობის და ობიექტივიზი იმითომсыз რომელიც მტკიდათ რუსული განწყობით არის რომ ისე მისტირიან რუსებს რუსეთთან გაერთიანებას რუსეთთან ყოფნას და ანტიდასავლურია ყველაფერი ამაში და ამის ეკლესია რო პრორუსული ეკლესია არის ეხლა ამაზე დიდი ისინი უდა ზენთა ხმობანი საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესიაა კრემლის ეკლესია არის და იმისი მითითებით აქცევს ჩვენ ქვეყანას დორწენა არის ინდივიდუალური კაცო დელზია დამოკიდებული თუ იქ მიყაყალებაზე რო მიყაყალდები შიოლაშვიდან ესო ინდივიდუალური გადაწყვეტილი პრობლემაა ეს უკვე ეს თვითონ ადამიანერჩებს ეგ ტაძარი აკეთებს ბიბლის კულტივირებას აკეთებს თუ რა არა ტაძარი მთელი ხატი რიტუალები მკვდარი ამუთხრა აი გაბრიელის ისა შუშას ჩაცმული დააბძენეს რა დააბძენეს გვამის ამუთხრა ვინ გითხრა ეგა და ეს მისტიციზმია ქુરუმებია მაგრამ ქુરუმთა შესაკრებელი ეგა და ასე იღუპება მოსახლეობა და თუ ეგ დაღუპვა სახეზე არ არის მაშინ რა არის აი რა არის ამიხსენით აი ახლა კორონავირუსი კი არ არის მთავარი. ამ ვითარებიდან გამომდინარე, მოსახლეობას შიმშილობა გარანტირებულია 1 ნოემბერ-დეკემბერ ამ ზამთარში. ამიტომ რა გასაბხული სამუშევები გაჩერებულია. ვინ უნდა აჭამოს? მათხოვრულად გასავლეთმა ბუღანკაპურები გიგზამნოს? და რაა 3 მილიონი 70000 კაც დააკმაყოფლებს? ჩამოწერილია ყველა რა. აი ამ აძრის ისა. იმას კი არ ამ ხელს ჩვენ თაურობას. უნდა ამ ხელოს ჩვენი თაურობა. ათეისტი მთავრობა როარი, მაგრამ თვითონ არის ათეისტი და ვინ უნდა ამხილოს ათეისტი, მათეისტი შეიძლება ამხილოს? ასე რომ საქართველოსი არის ორ ხელისუფლებიანობა და აი პროცენტები პროცენტებზები არის ხან შერიგდებიან ხან დაუპირისპირდებიან ამ კორონა და შეთანხმებაზე მიაღწია და ცოტა შეთანხმაც იყოს ცოტა აქითაც იყოს აი ეს გაკეთა მანდა და ამით უფრო დაуსწורეს მართმლებო აბატონო ხო ხედავთ ესე იგი თქვენი წუები და ამათ აქ თქულები დაგროვილი შეიძლება პოლიტიკური ვითარება რომ დაიძაბოს მართმლებობამ გაწიოს ეს თავრობა და ვინც უნდა ის მოიყვანოს თიმიტომ რომ დიდი ყოზერებს დაიწერს ნახეთ აზერბიში ვინც დავდივრით იმიტომ ავერიდეთ 코로나 코로나 მაგითომ არა ურიდებია საქართველოს 코로나 აი ესე ვარი ვირუსი ესე ვარიც და ავადდებიან ადამიანები და ზოგი გარდაიცვლება ვირუსები ყოველ წელიწადს არის და თამდა პირველად ეს ისეთი ისრი შემოვიდა ინფორმაცია რომ მასობრივად წვիտავს ყველა სოქს Strafat gavtselde balo Strafat rtseldeba magram akhotsavs masobrival zaliambervs feghze gadaak zaliambervs vergznobs zaliambervs subuki formebiaqt da qela shekhvteba rame tu esets morigi virusia qovel tslit protokolit gatvaliscinemuluri ari zogi shekmnili zogi bunebrivi da amise shino da teka da es gaaketes tomsaga zemot khalkma itsoda ro es eseti sashishi arali da გამოიყენეს ხალხის, აბა როგორ დაიქומდება რება ხალხი ამას? და ჩვენ ეს ბერძელ გან휘ლით სხვადასხვა კუთხით. აი ასე ახადა საქართველოს ფარდა დასავლეთს. ამერ გამედა ერთი თვე კაცო. კუმოები არ დაწቀბულა მანდა. თვითონ მეტეს მოშმშილა ერი არის. არავის არ აქვს იმუნიტეტი ძლერი. ნახევრად ამავდყოფი ერი არის. უამრავს ჰეპატიტი აქვს. მანუცთ რამავდყოფები დადიან. საქართველოსში არის დაავადებული ძალიან ბევრი ხალხი. ყველაზე მეტად უნდა გაეצquetა ვიрус საქართველოსო. დო დოპერკულიოზიანები ბევრი არის, ჰეპატიტიანები ბევრი არის, წნევიანი ბევრი არის, გულსიცხავდაავადებული ძალიან ბევრი არის საქართველოში. ცნობილი ფაქტია. გადახედე, აი გაუბედურებულია ხალხი. ამ ვირუს უნა დაელაგებინა ეს სასწრაფოც უquela. დაალა გა, დაერია თვითონ ევროპას. და ახაც ხო არის ამ ატყობები რამდენიც გინდა. ასე რომ კრიტერიუმად სწორედ ხი საქართველო იქნება მთქი. დო ახ ეხლა ტოტალურად დაექვემდება რაquela სახში, დაჯექი, დაჯექი, ეკლესია სუquela. რგორ გავიგო, სწორია არ არის სწორი. როცა ამას ვიღაცა გამიმიჭნებდა. კიდე кайღა ერთმა სახელმწიფოა ირჩია ამ ხრივ რომ ჩვენ სწორ იმაზე დაგვაყენოს გზაზე და ილუსტრაციაც მოგცა. და ფაქტურად, ეხლა ვის აშინებენ, რაზე აშინებენ. ეგ ერთი საკითხი, მეორე საკითხი, ახლა მართლმადებლობა ამას როგორ გამოიყენებს. თავისეს არ გבלოთ. შემდეგისთვის, რათა კიდე ამტუტოს სიტუაციები და თურმე სახელმწიფოში ამტუტებולה ამ ორგანიზაციის დამსახურებაა. ხო, არავას გზა არ გვინდა, იმის გზა გვინდა. ხალხიც চায় ერთო. რუსები არ გვინდა, ეს გვინდა, ის გვინდა, ევროპა გვინდა, ეხლა ევროპა არ გვინდა, ეხლა რუსები გვინდა. სულ ყველაფერი მანდიდან მოდის. ამიტომ ჩვენი ჭირი, შავი 코로나, რომელიც მოუშორებელია საქართველოსი, აი ამის ვაქცინა არ არის გამომგონებელი და მაგის ვაქცინა იესო ქრისტეა და თუ თითოული ჩვენთაგანი მაგას მიიღებთ, ეს ჭირიც წავა. ამიტომ დაიწყო მაგის მიღება და კმელების კრაჭონით იმიტომ ხტებიან ჩვენ აირი ხალხ სექტანტებად როგუნაფლავენ და ალბათ რას არ გააკეთები ჯვარსაც გამაკრავდნენ რო აი პროპაგנדה ზეწების სახთო წერილისაც და ვაბათილებ ერთადერთი კაცი ვარ საქართველოსი مينც ასე თავгадаკული ლაპარაკობს ამაზე არავინ გვერდზე არ მიდგას რა გაგიჟდები ლაპარაკი არი ინტელექტუალებსე არავين არავين ლიბერალები საერთარ მკარებენ გაჩერებული არიან ზოგი ზოგი გაკენცლავს ვითომ უდან რაღაცა ვერ ხედა რა ჭირი არის საქართველოსში ეს გაბატონებული ჭირი როგორ მოიშოროთ титаулит чвантагани дистанциребас რომ ოხთანს მოშორებულია მორჩა всё голище შემოვიდა რამ ღუडले рис აძარი рис мамаო рис ეპისკოპოსი рис გვამების კოცნა рис ღატების კოცნა рис ბალზამი რაზიარება რა ყოვზის ხრა ეს ყველაფერი არის سیسულელე სატანური ეს მეტორელიგიის უკან სატანან დას რაც მეტი დისტანცირებას მოახდენთ ღმერთო, ისინი იმო ჩემი სიტყვა რო საქართველოს მოსახლეობას იქნებ დისტანცირება გააკეთოს და არც რევოლუციაა საჭირო, არც მმართველების გაფუტო და არც კომუნისტებმა რო დაანგრეს ეგენი. არა, ქრისტიანი განუდგება. იყავი შენთვის. და არა ის ავიღე კირკა და დავამტრიე, ტაცარი ზარი ჩამოაგდეთ და მმართველებს გამოეკიდე. არა, არა, მე თვითონ გამენათა თავი და მიგატოვე. მე შენ მიგატოვე. ზარმოიგინე ხალხს საქართველოს მოსახლეობის უძველესო მორალსო მეატოვას მმართველებო. ის კრებიან კი ყოებივით ეკენენ, დამთავრდა დახურულია. და აი ამას როდის მოასერებს ჩვენ არ ვიცეთ რა. ცოტ-ცოტამ კი დაიწყო გამოყოფა და წამოვიდა. რა რო გავაძლერეთ ეს უშაობა ჩვენზე, ასე თუ შეიძლება ადამიანი მაინც ვარი რა, ღმერთი როგორ გაწერავს ყველას. აგროებს ღმერთი თავის ხალხს. ეგ ტანჯვის რელიგიაა. გაშინებს ჯოჯოხეთით, თიმით, ამით. ეგ მკვდრის რელიგიაა. მკვდრებს დააცხადებენ და ამიტომ კავშირი შეუნა კონდეს მკვdartan და ეს აწუხებს ადამიანს. ეს რა ჯოჯოხო რელიგიაა ის საქართველოში რა. რაღაც პატრიოტომშიდაც ამოდებული, რაღაცა ქართული დააგvecsa ქვეყანა თავზე ხახნო. დააგvecsa. ანუ როაც ნახევარი სიმართლე, რომელიცაც აქაიქ ბძენი ხალხი აფქვევს, ეს უბრალო საშიშია, ვიდრე მთლიანი ან სიცრუე ან მთლიან სიმართლეს რაジョბია. და თურმე ეკლესიას მტრები ყავს, ლიბერალები რა ეკლესიას წერიყავს, მომთხოვნელებია არის ლიბერალები სარო, ნუ ჩაერევის სეკულარულ ქვეყანაში იყავი ლიბერალური მართმადებელი, დაექვემდებარე კანონებს. სამძლებובה ხარ? მთავარია საპარლამენტო ქვეყანაში ვართა რესპუბლიკა. და არა სამძლებובה. და არა ესენი ყვირილობენ. და სულ არის ჩა წაძექი, უკუჯექი, აბა მოલાპარაკებები საპარლამენტში დაბარებები, ერთი მთავრობა მეორესთან მიდის. აა როგორ არის? რა გაწყობს რა ჩვენ არ დავხუროთ ნახე და კომპრომისიც წავიტრენ. და დაუწვა gaharia ეკლესიას. თვითონ ვერაფერ ვერ გააწყო და ეკიმებს დაავალა. ეკიმებმა თავი შეირცხვენეს. ეხლა მიადგენენ ეკიმებს ესენი და ჟოგ-ჟოგერ თემა вообще გადაუარა და ბოდიშები მოახდენინეს იმნაძეც რომელიცა კუბები გავა საქართველოსთანო. გამიეგეთ რა გააკეთა gahari? ინეებს ათქმევინა. თვითონ როგორ იტყოდა? თვითონ ეკლესიის კარები არ უნდა დაიკეტოს ისა. მისი გამოცვლა იცით როგორი ძინააღმგებობით საფსა იყო? აი ეს მათხოვრული სახელმწიფო როდის იქნება? რაღაც აი ვერ გაიგებთ მანდა ხდება. გადანაწილება როა ძალაუფლებებს და ჯოგის გამოთაყვანებას როემსახურება ყેલા მანდა. გატყავებას ის სულის ახთის ეკლესია სულიზ ამომხთელი რელიგია არის ეს ხორცატყავებს და სადარი ეგრეთ წოდებული ბძენი ჩვენი ხალხი. საერთ ეკამათება ამას და გინკლავება ლიბერალს კალოია რომელიღაცა ტიპი რა ხმაა ლაშაბუღაცას რაღა ქასულა პარაკია და რაღა ამას ხო. არც მამაკაცური დიქცია აქვს, არც მამაკაცური ნება და თითქოს რაღაცა განაზებული კაცი ლაპარაკობს. ლიბერალები ეგენი არიან, ჰომოსექსუალისტების დამცველები? ამათაც თვალში კი არ მოვდივართ ჩვენ ქრისტიანები და ქრისტე აა ტანში აბიჟინებთ ამათ აი საშინელება ბერძვილ განвихილე ჩვენ რა ხდება რათა მწყვბრად ჩვენი აზრები მწყვბრი ფორმაში მოვიდეს და სწორად გავყვეთ რა აზორონებას და სააწერია ბიბლიაში ეგა რომელი მშობლები კრებებიან შუპტარი და რაებს მოდა აღდგომას ულოცა ადამიანს და მტარზელა სად არის მტარი რა გააკეთა ქრისტემ სიკვდილი დამარცხა ამიტომ საქართველოს ის ძურწმენა გაბატონებული და ეკლესია მან არ არის ჯავანაძე არ ეკლესიური არაფერ არ დყემალზე არაფერი არ იცის ეს არის სეკულარი პრო რუსული და პრო ისათა პუტინს უძრება და პრობლემაები ეგა. ყარაცხელიაა ეს, მერმინაშვილია ესენი. ესენი პუტინისტები არიან. რუსები ესეგ და შედალოცულო, ახაცmayın შევთანხდეთ და ჯავბარდეთ მაშინ რუსებს, ვინ мамаძაღლი, ვინ გეუნება. არ მინდა ეს დაკუცმაცება. ერთიანი აზრი გაბატონდეს ამ საქართველოში. თოო მგდლები ვართ ყველა, ვიყოთ მგდლები. თოო მგდელია უფროსი, ამას დაუჯერო. gahariats უფროსი არის, shiolashviliც უფროსია. ვერ გავიგე ვინ ვინ არის. აი საღალი პატრონს ვერაცნობს და მაგიტომ არის ოჯახებში დაპირისპირება როარი. ზოგი ლიბერალია, ზოგი კონსერვატორია, ზოგი მართმადებელი არის, ზოგი ბუდიზტია. აი ეს რა ხდება მან და ამიხსენით. აი ამის უკან ვინაც გას? ეს შამუღდელობა. ეს გასაკრეჭი ეს ხალხი, გასაკრეჭი. და დისტანცირებას აღთენენ ვიღაცები, მადლობა ღმერთს, მუშავებს ღმერთს თო რა. აბა როგორ დაღუპავს ვიღაცას და ვისაც გული გაუხსნა, გაუხსნა, მართმადებლობიდან შეამეწნებელია რომ ეს წუხილის მომტანია. და ისევ დააბრუნა თავისთან იესო ქრისტესთან. ბიბლიეხელში დააჭერილა. წმენა ბერჯელავთქვით უნდა დავაფუჩნოთ ამაზე, ხო, ბიბლიაში? ს hoànერტ არფელერ გამოვა ჩემო გარგებო. ცოტა ისეთი ის ანალიზი გავაკეთოთ, დაკリット ჩინეთს რასაკეთერს? რატო აწყობს ჩინეთს გამოაგზავნოს ისეთი ტესტები, რომ აჩვენოს დადებითი ყველაზე? გააჩერებს ევროპულ ეკონომიკას და თვითონ წამოვა წენ. ესე იგი მართლობა ის რომ ამის უკან იმალება კიდე мамаძაღლური ისა გამიგეთ და ტესტი სანდო არ არის. როაც მეტად დატესტავან და ტესტები როგორი მოგო და ყოველს დადებითაცა ჩვენებს უფრო მეტი პანიკა შევა და ისები შეზღუდები წავა და ეკონომიკა ჩაიქოხება და ეკონომიკა ჩაქუხვა ვინ საწყობს ხოლმე ვინც მისი მეტოქე არის ჩინეთი მაგ აღხსენება სახელმწიფოებში ამასაც თავისი ამბიციები აქვს სულ მაგას ვიზახთ ამიტომ ჩინეთიდან მე არაფერს არ მენტობი რა თქმა უნდა ტესტები ხოლმე ტესტები არ შეუძლია ევროპა სად არის ჩინეთი კომუნისტური ჩინეთზე არის დამოკიდებული ევროპააცო რამხელა ისტორია აქვს ევროპას ცივილიზაციისა და თელი რელიგი რაღაცებისა და მედიცინისა ჩინეთზე ვარ დამოკიდებული ტესტებს ეს არის სਿਰფველი და თავის მოჭრა. ის კარგს გამოგიგზავნის, თავის ინტერესებს არ დაუუდებს და რამდენი ესე იგი ხედავთ ეს ტესტებმა და დაბედილ ეს რა არის? და კიდე cái გონება გამოიჩინეს, თორე ბრიყი ქუეყნები ამაზე წამოეგება. ეხლა რო საქართველოსი ტესტები ჩავიდა. იგივე იქნება და საქართველოს გამოიყენებს თავისთვის. მთავრობა დაテსტავს ყველას და ეტყვის ყველას დაბედილი. გადააჭენ სახში. დაველოდოთ აბა ვნახოთ საქართველოს ყველთვის მიმაჩნია მე წარმოსაჩენად. ხო გახსოვთ, ძი ზარზეი მეთა ჩვენებს უსაწყიდლო ჩინელებმა გამოაგზავნეს. და ნახეთ, უსაწყიდლო ბელგიას არ გაუგზავნა. და უსაწყიდოთ კი არ გაუგზავნა, შეიძლება იყიდა ეს ბიზნინამ. და rato რაღაცა მოტივები მოტივაციები და ჩინეთიც rato ჩვენებს ახლა ესწებს, გამოგიკეთებს ისეც rato არ შეიძლება ადამიანი რასაც აკეთებს, საწინააღმდეგოც შემუშავებული აქვს. ადამიანის გაკეთებული ეს ტესტიც ეს რაღაცა ვირუსის ამბავი და იმას ეცოდინება რა არის мотиваცია ამისი ეს უნდა გავხსნათ. мотиваცია ჩინეთის თუ ამბიცია როგორც კომუნისტებს ჰქონდა დაიპყროთ სოფლიო და მთელი ეკონომიკა ამისი წენწავდეს გასაგებია რომ ჩაძიროს ის ეკონომიკური აღმავლური ქვეყნები რომ შესაძაც ამბიციურია რა ვერ ეწევა და შესაბამისად საქართველოში თელთ გაджеჯიგლი თვითფერავით რო ჩამოვიდა ტესტები რა დიდი ამბით მოაყრის მაგას დატესტავენ ახლა ქართველებს და იტყვიან ყველა დადებითია და გამოცხადებინეცი რა, სახში იჯექით. ეს ყვაწყობს თავfromRGBს, რომ გაიხანგრძლიოს თავისი მართლობა და ოქტომბერს შეგვთეს 300 ასე დაჭმორიკებული, დაუძვლებელი, ამურჩებელი და ამურჩევლი შეშინებული ამურჩევლები, ისევ ამას მიცემენ ხმას, ამასობაში ესენი კაი თავfromRGBად შეიძლება რაცხება, კაი ეკიმების სვეს, ხებები არ მიდის. ორ კაპიქს კიდე შეიძლება მოუმატონ თლათესე არ იქნება, მეანურის დასაწყში იქნება პენსიის მომატება, იქით 70-ზე კიდე რაღაცა, ესეცხო ხალხი ისმენს ამას. აი რა თმინოდა ტესტები, საქართველოს არ ჭირდება ტესტები, მართლა გეუბნები. საქართველოს გაიარა ეგა, გრიპები და რაც და მაგ იმას მოიხადა ბევრმა. ბევრმა მოიხადა ისე რომ არ ციციან. აი ახლა რა ჯანდაბა თქunat, მithუმეტეს აკა თელიფსოფლიო გრიალი არის, მათი გაგებით. და საქართველოსი ყველაზე თავგასული ხოვრება არის, და აზერბაიჯანიც ყაყალი არის, ბიჭები მაინც დაريخინო მე მიდი მოდიან და რატო არაფეთქდა ეგა? და გადაეტო ვიღაცას და ვირუსი არის. ამას რო არ ყოფსაც არ არის. ეს ფარსი კი არ არის. მაგრამ აი ეს რატომ არის ყოვლის მომცელი და იყენებს ფთავრობა ამას? გვაშინებს. და ამიხურმოხურა ნატროდ, აქსები სუყელები, თავისი ყველაფერი მუშაობს ახლა. თავისი მარკეტი და სამედიცინო ცენტრი, აფთიაქები არ დაუკეთი ბიზნესს. საიდანაც ფულს ეგენი აკეთებენ, ისინი ყველაფერი ფუნქციონირებს. ოქროს ამოღება გინდა რაღაცები და ამ საწყალ თვითდასახმებული ბაზრობა გაოუქმმა. და ასვა ყველა სახში ამიშიშით. აა კანკალ ახალხი. ხოდა ნახოთ ახლა ეს ტესტები, ამუშავდები ეს ტესტები. და ناخذ მოიმატებს საქართველოსში ინფიცირებული არა თუ საქართველოსში ინფიცირებულმა მოიმატა ესე იგი სწორია რასაც ვიცახე რაც ტესტები შემოვიდა ამის მეਰੇ თუ მოიმატა მანამდე ხوارმათულობთან და დარწმნებული ვარ მოიმატებს დო ტესტ ეს იმედი კი არა ტესტი არის ორგანიზმი კარგად ხარ სიცხე არა გაქვს თავი არ გტკივა შრომის უნარიანობა გაქვს მორჩა რა რა ხა ტესტი გამიკეთე ჯამთელკაც და მეუნები დადებდი راس მეუნები გადადადებ სხვა შენ კი არა სხვასა გადადებ აი შეიძლება მაიმუნური ქვეყნები, ამას ასე გამოიყენებენ და ამ მაიმუნობას ახლა გასავალი არ ექნება ევროპულ ამერიკულ და ესეთ ქვეყნებში. აქ სხვანაირი ქვეყანაა. მაინც ხილებული იქნება როგორც ბელგიიდან და გააბრუნა უკან. საქართველო მაგას გააკეთებს. და არა ქვეყნები განცირული არ. და ჩვენთვის აზროვნებისთვის საჭიროა ვიცოდეთ ეს. აი ნახოთ ახლა დაველოდებით. მოიმატებს ინფიცირებული საქართველოში? ან ტესტებით? ესე იგი ეგ არის ჩაფფიქრებული. ხო, წად და ძდი მე, ხო იცი მე, ტესტია. ვინ იტყვის მაგას ეს ხალხი არ არის, ანუ აწყობს ვინメს? რა ჯანდაბათ უნდათ ტესტების ჩამოტანა საქართველოსში? სად არის ხალხი მან დაواد კაცო? იყო მოიხადეს მაშენარუმ კუნალ არავინ. არ არის რა არ არ გადადებია რა ამ ქართლელებს. არა რა, ვინც ავად არის ისედაც გრიპი მოიხადა ზოგმა, მაგრამ მოიხადა. და ეხლა დაათურმე სახელი და არქოს და უი სახელი ეს არის 코로나, აა 코로나, აა 코로나. გამოფხიზლებას დაიწყებს ევროპა, ამერიკა, ამხრი. საქართველოს ამ ოღახსენოთ ახლა საქართველოს ეს უმეთეარი ესენი ყოველთვის მომართული არიან როგორი მაიმონო როგორი იმამაცაღლონ რელიგია მამაცაღლობს და ატყვევს ამ ხალს და აკაბალალთ شیعაშინა მიაბა ეს სახელმწიფოარი და დედაუტირა ყველა ნაيرات ნახეთ მიტინგების ეშინოთ და ძალიან ძლიერი აფეთკებ ფეთკები მიტინგები იყო ახლა კი კნავის ნათალაშვილი კიდე მაგრამ არადა ესწევს ააფარებ მაგას დაიჭერენ ეს გაუკეთები და დტყვან დადებითია მიიხტუნოს ამденьຊულდა ძალიან მაგარი ირაღი ეგ ბიზნესს ია რა გასულდა ეს გაუკეთებინა და ეთქვიან იცი რა ექიმ როგორი დადებითი გაკ. არავინ არ გაიყარება არც ერთი ისა мамაქტიფს მერე. დაველოდოთ აბა ნახოთ როდეს ამუშავდება ჩინეთიდან მოსული ტესტები მაგა. თუ ბელგიას არ გაუკეზავნა ნორმალური სახელმწიფო შე რატო გაუკეზავნინდა ისეთს რომ ზუსტად ობიექტური იყოს და მართლა. მის ინტერესები არის ახლა სახელმწიფო კარგად ხipos? აი ეკონომიკურად არის იყოს ჩაფხაობული და მერე ჩინეძე არის იყოს დამოკიდებული? და ეხლაც არ არის ჩინეძე დამოკიდებული, გაბაზრებული როარიან ძალიან ბევრი ბიზნესმენი ჩინეთთან შემოაქვს ყველაფერი? აა არ არის ყველაფერი ჩინური საქართველოსში? გატენილი აკაც ჩინურია, ყველაფერი წაიღო ამ ღλαმაყ წააიღო ტვინი რა. პირბადებიან დაწቀბული, ჩეკმებიან იმეათ რუსკებიანად. აღარ გვინდა რა ეს ყვითელი რასის გაბატონება, როდის გამოფხიზდება ეს დეფექტიანი ევროპა ამერიკა რა. ხო აკეთებდი შენსას, გააკეთე რა იაფი იმის გულისთვის, შეიძლება იгадаიტანო ეს ის შენი მტერი არის, მტერი, ვარიანტი არ არის ხარისხენს არაფერს არ გაიქერტებს. იმასაც ამბიცია აქვს. ქართოსტო აქვს ამბიცია და მე ვარ ეს ჩინელს არ ეკნება ამბიცია, აა კი მოიკოტირო გამოუცხადოს ყველა ჩინურ წარმოებას, კარგი იქნება და თავის წარმოებებს თვითონ აწარმოს. მაგრამ უტვინოები არიან ან ამერიკაში ხალხი ყველა მიცში შრომა, ქართველი რა არ შეუდგა რამის კეთება თუ პირბადეს ვერ შეკერავს. რადგენა მაგისი ის ამტერია მაიც ხო. ეს ვერ გათავალეს კომუნისტურის და vanguard-ით თვითონ საბჭოთა კავშირ descent-ი წინ დგნენ კიდე. ესენი გვინდა maoistები? سوفლიოს რომე და უხარეს ხო მას გვიშვეებიან და მეერე ნახე расაკეთებენ. სრულად rato vart დამოკიდებული سوفლი უკვე ამ ჩინურ რაღაცის უვლელებს ზე. ჯერ ხო ტვინი წაიღეს ამ ჩინური საჭმელებითა და ამ რაღაცა ზაღლი და კაცი ჭამია იმის რესტორანში, როგორ უნდა შეხედე მე არ ვიცი თუ ქრისტიანი ხარ რა. ქრისტიანი შეიძლება ჩინური საკვებით იყო, ეს ხო აბსურდია ხალხო. აი ევროპას ამამდე გავიდა ამ ჰუმანიზმით. ეხლა რაც დათესა იმკეის. ეხლა გვიანი არის ძზე კვენანი. ძალიან ძნელია რო გადაჯაჭული რო ხა ეხლა მიკეთებ, აკამდე rato შემოუშეს ბარახლო ხალხი. belgeleps archeuli atsarmoos raime anfrangeps argenan aratsarmoebtren ro iqo dro ro qelaper svatsarmo drotsa chaqetili iqo chineti magaldonesze tavari visreishmakat undav marto nedlurtsu shemoitandi da tetreuli de egeti ragatseebi ra chiti da ragatseebise danarcheni gatso su qelaper lugur gadaabares amos kitkmes su qelaper chinuria khoitsit ara ra damzadebuli e damzadebuli rato gaitana evropa amamerika qelaper damushavs am barakhlo khals აი, ეხლა ამათი ტესტები და ამათი პირბადები უკან გაიკეთონ ერთიც და მეორეც. ეგერით ჩვენთვის სასიკეთოს არაფერს არ გააკეთებენ, არა. ათეისტები არიან, მაგარი კომუნისტები არიან, მაგარი, ამბიციურები. ჩუმა, წნარად მოდიან და გიპყრობენ. აგერა, რა გინდა, ყველგან ეგენი არიან. ქართველები კი არ არიან ყველგან, ჩინელი არის ყველგან, თავისი კალაკები, თავისი ჩინურით. და იპყრეს ყველა და ყველაფერი ფულებით მოდიან. აწეეს ფასები ყველგან და საბჭოელოსაც როშეეცია ესტილიანები. ამისდა ერთინარო ჩამოიტანეს და ჩინეთ მაგა გამოგვიგზავნა და არ მჭირდება ქართოლებს ტესტები. გადაიტანა ვინც გადაიტანა და ვინც ალათარი აღარ თუ შესაძლებელია შეუწყოთ ხელი და მე ორგანიზმი გამემარჯვოს. აბა ახლა რა რა ვიცი ვირი ვირიცვი არ წტებავო და რაღაცა თავის თვის წავახო. სხვა რა საშუალებები რა არის და არ ვაკეთებთ, მაინტერესებს. არიკარებს არავინ ხო აბსოლუტურად. აი ეს შემოაგდეს ამ დამპლებო. ოჯახ მაინც ბელგია რო ამას იმხდა ისენც მეუყარა ესენც მეუყარა მაგრამ ევროპა ხო გითხარით ევროპა მაინც ხوار და კარტელი ბოთია რა კარტელი ბოლოს ყველ ბოლოს მიხდება ყველაფერს უ ბუს უ ბოლოს ჯერ ხლა ამას ახლა ეს ბიზნესი თავის თავის გამოიყენებს არანაირად არ აწყობს ამას არტ კომენდატესაც მაისის ბოლომდე ხო არი და არის მე რე მაისის ბოლოს კიდე გააგრძელებს აი დაახავ თუ თורה თუ მოსახლეობა ფეხზე არ დადგა მანდ არაფერი არ გამოვა რა ოპოზიციონერები დაიმაលნენ ნათალაშვილი კი მყავის მაგრამ მაგას ეს ჩაუტარებინ გითხარით აბარ ჩაიტაროს და იყვენ დაბედითია. აახდება, დაახდება? დაბედითია, იზოლაციაში მოათავსებენ. სხვეიც არ გაეკარება. იმიტომ რომ მატარებელი ხარ შენ. ჯამთელი კი ხარ, ყველაფერი მატარებელი ხარ. ტესტი მაჩვენა რომ შენ სიმპტომები არ გაქვს, არაფერი არ გვა, და დაძდიე. რა, ექიმებს ვერ მოისყიდი ბიძინა თუ რა? აქ მოსყიდო ეხლა 100%-ით არ შეიძლება. აი რა განსხვავებაა. აゼრო ბიძინა ბედნერი არის რა. ბედენიზმი მიდის. და ამას უყანან რა სხვა რაღაცეებითაც რაც ჩვენ ადრე ვილაპარაკეთ. საქართველო კარგი მაგალითია ამხრი. კარგად შეიძლება დავაკვირდეთ რა ხდება, როგორც ის გითხარით რომ იმნა წеха ბოდიშებს როიხდეს, კუბები გავა, კუბები გავა, ხოიხდეს ბოდიშებს. მიაცონენ. იმიტომ რომ ეს ბიძენ ამutხრა ესე რა, იქ ხალხი რომ შეაშინეს ხალხი. არ შეჩინენ ახლა ეს სამმობლებამ რქმებით მიაცვა. აი ახლა გადავაჭარბე ეძახის, მაგრამ თუმცა რა მაინც, ეხლა ტესტებს აამუშავებენ. ამან არ გაჭრა? ტესტებს აამუშავებენ და ყველაზე კი არა. აი მითხა ახურებს მომიტინგებს სტაცებენ ხელს ლიდერს აკრავენ და ეს დაეთქუანიც არა შენ კორონა გააბაზრებენ რადიო ტელევიზი ჯურნალისტები ხო მაგაცა მსახურშე ეს ხო მეძავები არიან. ემავე წუწი ბლოკირებული იქნება ვсё. დაგიჭერენ იურიდიულად. როგორი საშიხარს საზოგადოებისთვის ატარებ უსიმპტომო ხარ, გადამდები ხარ. შენ რო კარგად ახალ სხავს გადადებ. რა მაგარია ეს თეორია. რა სისულელელია გა საიდან მოიგონეს? ა სადამპალ ქვეყანაში ეგ ამუშავდება. ნახოთ, აბა ეს მოსაზრება რამდენად პრაქტიკულ ხორცშეცხმას განახორციელებს. აი, რასაც ვიძახი. ახლა გამოიჭდება. ფაქტია, რომ ტესტები ჩამოვიდა თანჩინეთიდან. აგერ ბელგიიდან მოწოდებული ინფორმაციას თუ განვაზოგადებთ, ეგ მოხდება საქართველოსში. მაგრამ ველგეთგან განსხვავებით საქართველოს ამას დამალავს, არც უკან გაუგზავნის ჩინელებს, არ გამოიყენებს თავის პოლიტიკური მომავალი არჩევნებისათვის. იმიტომ რომ სექტემბერ-ნოემბერში ესენი ლაფათყაზე არიან დადებული. კორონამ ბეწვე მოуსწრო ამათ ამ ვირუსმა და ამ შანსს ესენი ხელიდან არ გაუშვებენ, იმიტომ რომ წინააღმდეგ შემთხვევაში ეს ხალხს უკვე ყელ შემოვიდეს მთავრობა რა. ამით თუ გააჩერებან სარდო დღეს დაფקורმის სხვა ფორმები მიდის. დემოგრაფიულადაც იფקורფერენად, ფიზიკურად კი არა. შემოგისახლებო ამ რა ხალხს, რეემიგრანტებს, მილიონი ჩინელი რო იქნება, 3 მილიონი შენ ტერიტორიაზე, 5 მილიონი უკვე იმის ის ქვეყანა. აბარგე გონია იტალიელის ეკლება? ევროპამ რო შემოუშვეს ბარახლო ხალხი აზიიდან. აზელები არიან იგი და სხვა მუსულმანებიც ევროპის ხარიში დაეცა, ყველანერ თასაზერით და მოსაზერებით. რუსებს არ უხსნია გას. რუსები ამათან შედარებით არის უფრო მაღალ ინტელექტუალური რასა არის. შეიძლება გარეგნობა რუსებს მოგეწონება ძალიან კაცენაც უquela რა. ინტელექტუები ხო რუსები ფებრვერმარზე წਿੰდნენ ანუ. და უცნაურია იმას დაუკეთეს კარები და ემართ გაუხსნეს კარები რა. გადასარევია. თან კომუნისტურ წყვობაზე ჩინetsu ვარიარუ თქვია, საბჭოთა კავშირი კიდე დაინგრა თავის ლენინი და ქელირიგი რაგაცები, მაინც ანტაგონისტურად არის ევროპა განწყობილი, უცნაურია რა. ვერ მოახერხეს დამემგობრება რუსებთან რა. ვერც ამერიკელებმა. სამაგერო ჩინელი რა მაიმونية, წყდა რა. ოვი და შემოგეпара, ჩამართვით თავში შენიანი ვარ. აბალდონეზები მუშავდა ბალხელფაზზე. გამრავდნენ, გამრავდნენ, მეરે უკვე მოგახერხეს თავზე თავის ეკონომიკას და ყველაფერს. აესე გამოგაცليس. ჩაძირავს შენ ეკონომიკას. აი ნახეთ ქრისტიანობას რო უღალატეს ევროპელებმა? რა არის ლაპარაკი კათოლიკურ იტალიაზე? თან კომუნისტური არის, ექვეყანა ფაშისტური და რა ვიცი, მოკლედ აა მას არჩევნები არისო სირცხვილი რა. უკან წავიდა იტალია ნელ-ნელა რა. რა ვიცი, ევროპა თუ გადაარჩენს ახლა მაგას, თორე ჩაძირვა არაცთებულ და მარტო რო იყოს იქიდან აფრიკული ზანგები შემოდიან, ათასი ის არის და გასვარეს დაანაგვიანეს ყველაფერი რა. რა კარგი ქვეყანა მოსპეს და გაანადგურეს. ნახოთ ამის ახლა გამოსწორება შეიძლება, რა ვიცი, როგორ და რანაირად თუმცა მეტეს ბიბლიაზე დაყნობით ხო. და რა მოხდება ამას? ერთი კი ვიცი რომ ჯერჯერობით ბრძოლა მიდის ამაცასარგებლო და არც თოფი წირდება და არც არაღი, ეკონომიკური ბრძოლას იგებენ ესენი და დედაუტიres ყველას ჩაძირეს და თვითონ კაპიკებზე მუშაობენ ბრინჩეჭამენ მეტეკარაფელიანოთ მოთხოვნილება კი არა აქთ მეტი პირველ ეტაპზე. მეერადა მეਰੇ ხალხი გდებენ თელ, ბერკეტებს და გაბატონდებიან. ეს ტიპი ბძოლამედ ესღა სოფლიოში რუსეთი, ამერიკა, ჩინეთი ეს მძლავრი ისინი არიან ქვეყნები და ნახეთ ჩინეთს თავისი ისინი აქვს ხერხები. ხო შევიდა ყველგან. რა აი ეს რუსული უბნები ახლა სოფლიოში? თუ ამერიკული უბნებია ყველგან. ჩინური უბანი ყველგან არის. სადაც ქვეყანა არის პლანეტაზე იქ ჩინეთი არ შეიძლება ჩინეთი არ შევიდეს. იწება 2-3 კაც და უცებ-უცებ გაივსება. ერთი ჩინეთი და გაიხედავ და უკვე თაგებივით არიან. და პრეტენზია რა აქვს მაგათ? ჩუმათარიან, რაღაცნაირად არიან. საქართველოსი თუ ჩინელი შევიდოდა, ვინმე წარმოიდგენდა? შეიძლება რა საქართველოსად. რა უნდა მაგის იმას რა და გავხსნეს გზა და აბრესუმის გზა და არმენ და არც აბრესუმის გზა, მინდა და არ წემლის გზა. თავი დამანებე რა. ევროპისკენ მიდიოდა ჩინელებს შევეტენეთ. ჩამოვიდა ფრანგები ცხოვრობენ ჩვენთან გერმანელები თუ მაღალი რასა ისეთი რაღაცა. იტალიელი ჩვენც ვიყავით ისტალინი ხალხი შემოყარეთ მანდა. ინდუელები და ჩინელები და არაბები და ეს ბაბა არ ახლო ხალხი რა. მერე ვნახოთ რა და როგორ. შეიძლება, თქვა ეს გამოიყენოს მაგას საქართველოს პოლიტიკურ ძხოვრებისათვის, რომ თლაც ისეთი არ არის და თავშეაფარაა უკრაინას რაღაც თანამდებობის გარკვეული რაღაცა იმაშია კანტორაში არის, მომავალ არჩევნებში გამსაზღვრელი იქნება მაგის ეს თანამდებობა, რომ ნაც მოძრაობის ძარომადგენლები ორივე ევროპული საქართველოს და ის დიდი რაოდენობით აღმოჩნდეს საქართველოს პარლამენტში. ამაში შეიძლება რაღაცა წვრილი თამაშია. და უკრაინაში შეგა ოფიციალ ითამაშებს მაგპოსტით. თუ არა და ნახოთ ნახოთ ჩემო კარგებო. ე გააფელი პოსტი არის. საპრეზიდენტო არის მართულობა უკრაინაში და პრემიერები არის და ისინი და ოლიგარქებიც არის გაджеჯგილი და მაგას ის არ გააджеჯილებდნენ ახლა მაგა დაჭერებს ეცა და მაგას არ დაუშვებდნენ. თი თატმირეს, თატმირეს ესე წავიდა მოლაპარაკების და თათ უმშეურობას და ქუჩაში ყანყალს და YouTube-ებზე რაღაცა შეჭიტინებას და გვარამიასთან ინტერვიუების მეღებას სტატუსი მაინც ჯოპიარ და შემდეგ პერსპექტივში ვნახოთ რას გააკეთებს. ისე კი ამას ხλα საქართველოს თავის პარტიას დაადგენს, რომ თავის პარტიის ლიდერად თივლება ისო. აცმო ძრაობის ის არის ეს ხო? მაინც კიდე ის თავის წოლი მანდარი საქართველოში და დეპუტატათაც შევიდოდა ეგ ვარი რო არის თქვა, ეგ მართмад დიდი შეცდომა დაუშვა. ძალიან აგამოჩნდა მიშა სააკაშვილი პოლიტიკურად უბეცი. რო ქალი შედიოდა პარლამენტში და არ შეუშვა რა. ვერ გაቷლა მანა, ვერ წინასწარ მოყოლია ვერაფერ. გონი ახლა ყველა იქ დაჭრა და ცოლი მაინც დეპუტატის იმუნიტეტი აქვს მაგარი ფიგურა ეგა. ეგ ვერ გაtoCharArray მაგbeqeb. ცოლს არ უნდა ეჯერებინა მაგისთვის, უნამ დამჯდარიყო პარლამენტში, ეს ყოფით იმაზე დონეზე ვაანალიზებ, თორე ისევ ერთი ხროვა არის, czymთვის ეგ ქოცナცურ რაღაცა სისულელეები საქართველოს უღელი არის ეგა, საქართველოს თავზეს პარტია, რომელიც მოქალაქეთა კავშირის ნაცხვრები არიან, ედიკაც დანატორები არიან და არაფერს მოსახლეობისთვის კარგს არ გააკეთებს და ჩანს კიდევაც სახეზე დღეს. ესენი ფულით არიან დაკავებული oligarkhebi, ejibrebian pulis ketebashi და დაიჭრეს მთელი საქართველოს ბაღბოსნები და ყველაფერი მაგათი არ. ამას აკურტხებს სამმგდლობაც, მაგათი მაკურტხებლები არიან და ბოლოს ალბათ ღვთის წყალობით გადაიკურტხება ყველა ეგენი, აბა ახლა ისე დავუპულვარ და ეგარი ევროპას და ამერიკას კიდე აღარ ისეთი პრობლემების წინაშე დაგვაყენეს რომ აღარც ევროპის გაგონება უნდა ვინმეს აღარც ამერიკის და საერთოდ ფრენები თუ აღდგება კიდე კაცმა არ იცის რამდენხანს იქნება ესე პარალიზერებული ევროპა ტურისტები თუ ესპანეთის ავსე საფრანგეთი თურქეთი და თელელიგი ქვეყნები საერთოდ სასეთუზე რაღაცაურ კაპექს ტურისტები თაკეთებდა და აი ხურა კანტორა რაღაცა უნდა ქნან რა შეიძლება ესე არანაირად სწორი არ არის იმ თავითვე მე აი არ არის ეს სწორი რა აი ტრამპს პირდაპირ არ ვიცი ჩემი აზრი განაცხადა თუ რა. არა რა, გაუშვი რა, ვინც გადაედება, გადაედება და არ არის პრობლემა. შეაშინეს ეკემებს და ეკემებიც აღარ გიღებენ. დაიкета ყველაფერი. აი ეს უკვე ეს ეს სატანურია ყველაფერი. დაგიმშვიდებთ, აბა კარგად და დიდი მადლობა.